დავით მოდი. ერთად ერთი. ხა შემისწავლა ბატონო დავით მარო ის საპატრიარქოდან გამოიტანდა არა ეკლესიებიდანო კუბოს კუბოზე. ვინ თქვა ეგა? დავითმა შეგვისწორა რა. რომელმა დავითმა? თქვენასიანო ჩვენმა მოგწერა. მეთხობა ეკლესია ვახსენე და არა მე ხალ მალხაზის გამეცე ჯინორიას განო კუბოს სიონიდან კუბოს კუბოზე გამოიტანდა. სიონიდანო. სიონიდანო. ხო საპატრიარქოს იქითაა ცოტა მოშორებით. ხო, კუბოს კუბოზე გამოიტანდა. რამე შეგვიძლია ხაიდან ჩვენი უბედურება ექნება ეგეთი რამე რომ მოხდეს, ხო? ბარა ეკლესიას განწმინდავს ეგეთ ხუთხა სისხლით განწმინდება საქართველოს ეკლესია. ბატონ დავით, აი კი, სამომავლოდ ისევ ჩვენი სიკეთისთვის მოხდება ყველაფერი.